500-მდე დაღუპული და რამდენიმე 1000 დაშავებული ადამიანი კონფლიქტის ზონაში. სიტუაცია უკიდურესად მძიმეა, დაჯგუფება ჰამას განცხადებით. მათ ტყვედ მშვიდობიან მოქალაქეებთან ერთად სამხედროებიც აიყვანეს. ისინი ისრაელის ხელისუფლებას თავშეკავებისგან მოუწოდებენ, წინააღმდეგ შემთხვევაში კი რადიკალური ზომების მიღებით ემუქრებიან. ისრაელის პრეზიდენტი ბენიამინ ნეთანიაჰუ საპასუხოდ აცხადებს, რომ ქვეყანა ხანგრძლივ ომში შევიდა და საკუთარი ტერიტორიების დასაცავად ყველა სცენარისთვის მზადა. თამთა რუხაძე მუშაობს თემაზე და ის პირდაპირ ეთერში შემოგვიერთება. თამთა, მოგესალმებით. როგორც ვნახეთ, ძალიან მძიმე ღამე იყო გუშინ ისრაელში. როგორია ვითარება ახლა? დიახ, მარიამ, შენ მართალი ხარ. ძალიან მძიმე ღამე იყო ისრაელისთვის. დღეს ყველა ერთხმად თანხმდება, რომ ეს იყო და არის უპრეცედენტო თავდასხმა, რომლის მსგავსიც ჩვენ დიდი ხანი არ გვინახავს. ახლა ადგილზე მდგომარეობა რთულია. ჰამასმა გუშინ დილის 6 საათზე დაიწყო ოპერაცია ალ-აქსას წალეკვა. ეს იყო კარგად კოორდინირებული თავდასხმა ზღვით, ხმელეთით და საჰაერო სივრცით. ჩვენ ვნახეთ ასეთი კადრები ჰამასის შეერაღებული მებრძოლები ისრაელის ტერიტორიაზე, რომლებმაც ღაზასთან ახლოს მდებარე დასახლებებში მოსახლეობას ცეცხლი გაუხსნეს. საიყვანეს მძევლები. მალევე ისრაელმა საომარი მზადყოფნა გამოაცხადა და ჰამასის წინააღმდეგ ღაზაში ავიაიერიშის განხორციელება დაიწყო. ისრაელის პრეზიდენტი ამბობს, რომ ქვეყანა არა ოპერაციაში, არამედ ომშია. მოგვიანებით განკეთებულ განცხადებაში ბენიამინ ნეთანიაჰუმ მოსახლეობა გააფრთხილა, რომ დაიწყო ხანგრძლივი და რთული ომი. ისრაელმა ღაზის სექტორის მოსახლეობას ტერიტორიის დატოვებისკენ მოუწოდა. ისრაელი მთელი ღამის განმავლობაში ცდილობდა ჰამასის მიერ დაკავებულ ტერიტორიებზე კონტროლის აღდგენას. მდგომარეობას ის ართულებს, რომ ჰამას მძევლები ჰყავს, როგორც მშვიდობიან მოქალაქეებში, ასევე სამხედროებში. მძევლების რაოდენობა რომ დიდია, ამას ადასტურებს ისრაელი და ახლა მათ გათავისუფლებას ცდილობს, თუმცა ჰამასი ამბობენ, რომ მათ იმაზე მეტი ადამიანი ჰყავთ მძევლად დაყვანილი, ვიდრე ეს ისრაელში წარმოუდგენიათ. ჰამასი მძევლებს ფარად იყენებს, შეიძლება ამის თქვა, და ისრაელის მთავრობას აფრთხილებს, რომ არ შევიდნენ ღაზაში სახმელეთო გზით. ბოლო მონაცემებით ისრაელში დაღუპულია 300-მდე ადამიანი და მსხვერპლის რიცხვი ყოველ წუთს იცვლება. დაჭრილია თითქმის 2000. მსხვერპლია ღაზაშიც, დაღუპულია 200-ზე მეტი, დაშავებულთა რიცხვი აქაც ძალიან დიდია, 1500-ზე მეტი ადამიანია დაჭრილი. ჩვენ ახლა შეგვიძლია მოვისმინოთ ისრაელის მთავრობის წევრების მიერ ბოლო საათებში გაკეთებული განცხადებები. ის რაც დღეს მოხდა, არასოდეს მინახავს ისრაელში და მე ვიზრუნებ იმაზე, რომ ეს აღარასოდეს განმეორდეს. ისრაელი დაუყოვნებლივ გამოიყენებს მთელ თავის ძალას ჰამასის შესაძლებლობების გასანადგურებლად. ჩვენ გავიმარჯვებთ, მაგრამ ფასი ძალიან ძვირი იქნება. ახლავე წადით, რადგან ჩვენ ვიმოქმედებთ ყველგან მთელი ძალით. ისრაელი შურს იძიებს ყველაზე, ვინც მას ზიანს მიაყენებს. ჩვენ ვიწყებთ ხანგრძლივ და რთულ ომს. ომი გვაიძულა ჰამასის თავდასხმა. პირველი ეტაპი ამ საათებში დამთავრდება ჩვენს ტერიტორიაზე შემოჭრილი მტრის ძალების უმრავლესობის განადგურებით. ამავდროულად ჩვენ დავიწყეთ შეტევითი ფორმირება და ის გაგრძელდება შესვენების გარეშე, მიზნების მიღწევამდე. ჩვენ აღვადგენთ უსაფრთხოებას ისრაელის მოქალაქეებისთვის და გავიმარჯვებთ. ახლა არ აქვს მნიშვნელობა, ვინ არის დამნაშავე ან რატომ გაგვიკვირდა. ახლა უბრალოდ ამის დრო და ადგილი არ არის. ჩვენ ერთად ვდგავართ ჩვენი მტრების წინააღმდეგ. ისრაელის სახელმწიფო ომშია. ეს ადვილი არ იქნება და დიდხანს გაგრძელდება. არსებობს სერიოზული რისკი, რომ ის გადაიზარდოს მრავალ ფრონტულ ომში. მე შევხვდი ისრაელის პრემიერ-მინისტრს ბენიამინ ნეთანიაჰუს და ვუთხარი, რომ ამ საგანგებო სიტუაციაში მზად ვარ გადავდოთ უთანხმოება და მასთან ერთად შევქმნათ საგანგებო მთავრობა, რომელიც მართავს ამ რთულ ოპერაციას. ბოლო 24 საათში შეიძლება ითქვას, რომ თითქმის მთელი მსოფლიო ისრაელის მიმართ სოლიდარულია და გმობს ამ საზარელ თავდასხმას. განცხადება გააკეთა ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა ჯო ბაიდენი. მხარს უჭერს ისრაელის თავდაცვის უფლებას და აფრთხილებს რეგიონის სხვა მოთამაშეებს არ შეუერთდნენ ებრაულ სახელმწიფოზე თავდასხმას. ბაიდენმა აღნიშნა, რომ ესაუბრა კონგრესის წევრებს და უთხრა თავის ეროვნული უსაფრთხოების გუნდს, რომ ჩაერთონ ისრაელელ კოლეგებთან სამხედრო, დიპლომატიურ და სადაზვერვო თანამშრომლობაში, რათა დარწმუნდნენ, რომ ისრაელს აქვს ის, რაც მას სჭირდება. განცხადებები გაკეთდა ევროპულ ქვეყნებშიც. მოვლენებს გამოეხმაურა თურქეთის პრეზიდენტიც. ერდოღანი ისრაელს და პალესტინას მოუწოდებს თავშეკავებით იმოქმედან. ჩვენ ახლა შეგვიძლია მოვისმინოთ ლიდერების განცხადებები. ეს ისრაელის ხალხი ტერორისტული ორგანიზაციის ჰამასის მიერ მოწყობილი თავდასხმის ქვეშ იმყოფება. ამ ტრაგედიის მომენტში მინდა ვუთხრა მათ, სოფლიოს და ტერორისტებს ყველგან,
ამერიკის შეერთებული შტატები ისრაელის გვერდით დგას. ჩვენ დავწუნდებით, რომ მათ ექნებათ დახმარება, რომელიც მათ მოქალაქეებს ჭირდებათ და დავწუნდებით, რომ მათ შეუძლიათ გააგრძელონ საკუთარი თავის დაცვა. ისრაელს აქვს უფლება დაიცვას საკუთარი თავი და ხალხი. არ არსებობს ტერორისტული თავდასხმების გამართლება და ჩემი ადმინისტრაციის მხარდაჭერა ისრაელის უსაფრთხოებისადმი არის მტკიცე და ურყევი. გახსოვდეთ, მსოფლიო გიყურებთ. Მოდით არ იყოს რაიმე გაუგებრობა. ამერიკის შეერთებული შტატები ისრაელის სახელმწიფოს გვერდით დგას. Palestinurma დაჯგუფება Hamasმა შაბათს დაიწყო ისრაელზე ბოლო წლების განმავლობაში ყველაზე დიდი თავდასხმა, მოკლა ათობით ადამიანი. Hamasის ტერორმა კიდევ ერთხელ დააშორა რეგიონი მშვიდობას. ამ ტერორისტული თავდასხმების გამო ახლა არსებობს დიდი რეგიონალური ესკალაციის წარმოუდგენელი საფრთხე. მე შემიძლია მხოლოდ გავაფრთხილო სხვები, რომ არ შეუერთდნენ ამ ტერორს. სოციალურ მედიაში გავრცელებულ სასტიკი გატაცების საშინელ ვიდეოებს, როდესაც უყურებს, უნთქვა გეკრება. ადამიანების მოხუცების შიშით სავსე სახეები, ქალები, დედა ორშულთან ერთად, რომლებიც გაიტაცეს ჰამასის მებრძოლებმა. ჰამასის მიერ ეს გატაცებები ამაზრზენია და არღვევს ჰუმანიტარულ საერთაშორისო სამართალს. ჰამასის ტერორი ახლავე უნდა შეწყდეს. გერმანიის მთავრობა დგას ისრაელის გვერდით. ისრაელს უფლება აქვს საერთაშორისო კანონმდებლობაზე დაფუძნებით დაიცვას თავი ამ ტერორისგან. ასევე ცოტა ხნის წინ გავრცელდა ინფორმაცია, რომ ჰეზბოლამ ლიბანიდან ისრაელის მიმართულებით ცეცხლი გახსნა, სამიზნეს გოლანის მაღლობზე არსებული ისრაელის სამხედრო პოზიციები წარმოადგენდა საპასუხო ცეცხლი გახსნა. ისრაელის თავდაცვის ძალებმაც აღსანიშნავია, რომ ჰეზბოლა ირანის მიერ მხარდაჭერილი მოძრაობაა, რომელიც ლიბანის სამხრეთ ტერიტორიებს აკონტროლებს. თავდასხმაზე პასუხისმგებლობა მათ საჯარო დაიღეს. ჩვენ ვაკვირდებით ისრაელში განვითარებულ მოვლენებს და ბოლო დეტალებით სხვა გამოშვებებში შემდეგი ბრუნდებით ამ თემით. ისრაელში არსებულ ვითარებასთან დაკავშირებით თამთარ უხაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში.